ავეს არის დიდი სიამოვნება მივიღეთ. იმედები არის, რომ ყველაფერი კარგად იქნება. რით ჩამოგზავნით არის? აი ჩვენი მანქანით. სოფლის მარშრუტკა გემსახურება. სოფლის მარშრუტკა გემსახურება. ჩემი ხარჯები თავად ჩამოსული. თქვენ საიდან ხართ ან რომელსა? ბაკურიდან. კი. კი ბატონო, თქვენ მოუსმენთ დაესწარით შეხოთ რა? კი. თქვენ თანთან დაახლოებით რამდენი ადამიანი ჩამოვიდა როგორ ვთქვათ? სოფლის ვარ მარშრუტკა გაშვლებიან მოვლენა წავართ. ჩემი ინჟინერი ჩემი საქმე მაქვს და ახლობელი არის. ბიძაშვილი არა, უნდა წავიყვანო ველოდები ის. ფედრაზე იყავით? კი. აა საიდან ხართ? საიდან ხართ თქვენ? რა, მე 13 საიდან ვარ. აა, გადავგვიკეთავთ კარგი. ოღონდ დადილა, ჩასმედი რა უნდა გავაკეთო. ბადი ნერვები მე როძმა აკეთე.